ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. Დასავლეთ საქართველოს ელექტროენერგიის მიწოდება დროებით შეზღუდება. ავღანეთში დაჭრილი ქართველი სამხედრო სამშობლოში დაბრუნდა. 12 საათზე ახალ ამბებს რადიო თინათის პირდაპირ ეთერში მეთია შაუნია გაგაცნობ. 78 წლის ციალა ჯოჯუა 11 დღეა გამგეობის შენობის წინ. შიმშილობ ჯოჯუობის ოჯახს საკონსერვო კორპუსების ბინების განანაწილებასთან დაკავშირებით აქვთ პრეტენზიები. მოშიმშილე ქალბატონის პრობლემებით სახალხო დამცველის სამეგრელოს წარმომადგენლობა დაინტერესდა გამგეობაში. შეხვედრა ამ წუთებში ხმაურის ფონზე მიმდინარეობს. პირდაპირ ეთერში ისპრებს რადიო თინათის კორესპონდენტი სოფო ხუბულავა, რომელიც შეხვედრის დეტალებზე მოგვიყვება. სოფო, გისმენთ. დღეს შენ აღნიშნე გამგეობის შენობაში ჯოჯუებისა და თოდუების ოჯახს, რომლებიც ბინების გადანაწილებაზე პრეტენზიას აცხადებენ. მოლაპარაკებები მიმდინარეობს. შეხვედრა სახალხო დამცველის ქალაქის საკრებულოს თავმჯდომარე მერაბ ქვარაია და გამგეობის წარმომადგენლები ესწრებიან. თვითმართველობის წარმომადგენლები 78 წლის ციალა ჯოჯუას შულს ხოვენ, რომ სანამ პროკურატურა თუ სხვა სამართალ უწყებები გადაწყვეტილებას მიიღებენ, მოშიმშილე მოხუცი სახლში უსაფრთხო გარემოში წაიყვანონ. თუმცა ციალა ჯოჯუას შვილი ამ შეთავაზებაზე უარს აცხადებს და ამბობს, რომ სანამ ის კუთვნილ ბინას არ მიიღებს, მისი მოხუცი დედა შიმშილობას არ შეწყვეტს. როგორც უკვე აღნიშნე, მოლაპარაკებები ჯერ კიდევ მიმდინარეობს და თუ რა გადაწყვეტილებას მიიღებენ შეხვედრის მონაწილეები მოხუცთან, 78 წლის მოხუცთან დაკავშირებით, უახლოეს გამოშვებებში შემოგთავაზებთ. ეს იყო სოფო ხუბულავა, რომელიც დეტალებით გვეთხოვდა. კალის რაიონის დეფაქტო ადმინისტრაციის ხელმძღვანელის თემურ ნადარაის ინფორმაციით, ბოლო ორი თვის განმავლობაში კალის რაიონიდან აფხაზეთის ადმინისტრაციულ საზღვარზე 600 ტონა თხილი გადმოზიდეს. ამის შესახებ ნადარაიამ გალში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, რომელზეც თავის მუშაობის შედეგები შეაჯამა. მისი თქმით, საბაჟო ორგანოებმა გამშვა პუნქტებზე თხილის გადაწონვა დაიწყეს. ნადარაიას თქმით, ფაზა გავლენას მხოლოდ ამ მხოლოდ ბაზარი და არა დეფაქტო აფხაზეთში ამოქმედებული საბაჟო გადასახადი ახდეს. ცნობისთვის, დეფაქტო ხელისუფლების მიერ ეგრეთ წოდებულ გამშვა პუნქტებზე დაწესებული გადასახადი 1 კილოგრამ თხილზე 25 რუსული რუბლი გახლავთ. რაც შეეხება ელექტროენერგიის შეზღუდვას, დღეს დასავლეთ საქართველოს რეგიონული ფილიალის ტექნიკური სამსახურის მიერ გამოირთვება ქვესადგური ფოთი, რის გამოც 15 საათამდე ელექტროენერგია შეზღუდება ფოთის მომსახურების ცენტრის 3429 აბონენტს. ავღანეთში მტკიცე მხარდაჭერის მისიის დროს დაჭრილ სერჟანტს პოატა როსტობაიას აეროპორტში საქართველოს თავდაცვის მინისტრი თინა ხიდაშელი და ოჯახის წევრები დახვდნენ. ფარვანის პროვინციაში დაჭრილი სერჟანტი მკურნალობის კურს გერმანიაში ლანდშტულის ამერიკულ სამხედრო ჰოსპიტალში გადიოდა. ის ასევე ამერიკელი სამხედრო ექიმების ზედამხედველობის ქვეშ იმყოფებოდა. ავღანეთში მტკიცე მხარდაჭერის მისიის ფარგლებში პატრულირებისას ქართულ სამხედროებზე ჩასაფრება განხორციელდა. სროლის დროს დაიჭრა სერჟანტი როსტობაია. პირველი კლასის რიგითმა ვასილ ყუჯანიშვილმა კი თავის არეში სასიკვდილო ჭრილობა მიიღო და იგი ადგილზე დაიღუპა. პარლამენტის კანცელარიაში ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები დღეს 200,000 ხელმოწერას შეიტანენ, რომელიც საარჩევნო კოდექსში ცვლილებების შეტანის მოთხოვნას შეეხება. შეგახსენებთ, ხელმოწერები საარჩევნო სისტემის გადახედვას და 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე მაჟორიტარული სისტემის გაუქმებას ითხოვს. ერთი ამერიკული დოლარის ოფიციალური ღირებულება გახლავთ დღეს 2.39. ეროვნულმა ბანკმა ლარის ოფიციალური გაცვლითი კურსი დაადგინა. საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ დადგენილი კურსის თანახმად ეროვნული ვალუტა ევროსთან მიმართებაში არის გამყარებული. კერძო დღეიდან 1 ევრო შეძენა თქვენ 2.59 შეგიძლიათ. ასეთი გახლავთ 12 საათზე გამითარებული ახალი ამბები, რომელიც მე თიო შონიამ გაგაცანით. დროებით დამელოდეთ.